ვიცი რატო არ ვიდიო დათო არ ეკითხები. აი რატო არ წასულ ხარ? იმიტომ წამალი ძვირია. ხორცი ძვირია, ყველაფერი ძვირია, ვერაფერს ვერ რა მიდაძვა ხმა მივიწე მაგას. მე ხორცი რო დაანუ კიდე ცვლილებებს ჩვენ და ამ ცვლილების მოსაზრება დაძვარცა. რა წავიდა ყველაფერი ისა ლაპიტი ვა? და რა შეხედავს გამო? როგორ შეიძლება რომ შეიძლება? აი ნახოთ რა ეს აპოზიცია ხო ხედავ რა მიტინგებს აკეთებს. ნახოთ ბოლო რა იქნება. მოვლენები მე მგონი რომ 51 კიდე მოიგებს თუ მეორეჯერ არჩევნები იქნება. არა, მე მგონი რომ ქვეყანა ხალხის ხელშია. ხალხს ალბათ მე მგონი რომ თავი ხალხია და მე ვინც არის რა ვიცი, თუც ყოა ეხება და შევიდე პარლამენტში. ომი და უბედურება აღარებს აღარ დამთავრდა და წავიდა. ხათავრო როგორ უნდა შეესვალოს ამ ვიცდას ხერხი და ყველაფერი შეიძლება გულზე ჩვენ ხერხი ხარო მე საერთოდ წარშევლები არ მივლია უკვე 62 წლისა ვარ რატომ აი არ მევასება იცი რა არჩევნებზე თუ იყავით მაინტერესებს ვიყავი ყმავივეთი თქვენ ოთნებად კიდევ რა გითხრა სახელმწიფო თუ გაქცევთ ყურადღებას არ მივიღე აი დაღმარება დავწერეთ. ერთი თვე ნახევარ. არა. მერიაში დავწერეთ, მერი ამ რაიონში მოვიდა. ახლა მიიღებთ, მიიღებთ. მე აქ როგორ პადარასაკრებლო ესე ვარ. კარგსაც ვიცი, ცუცსაც ვიცი. ძველი თავრობაში ვინც იყო? მე არ მეხება, რას თავარია ჩვენ წყნარა თავარ. карга товар аравин ჩვენთან არ მოდის არავინ არ გვაძუხებს ერთი კაცი ყოველთვის პრეზიდენტად არ იქნება ჩვენ გვინდა საქართველოში შვიდობა იყოს წესიერი ადამიანი მოვიდეს ხალხი რო არ შეაძუხოს ვისაც ქონება აქვს ვისაც ფული აქვს არ აწვალოს და არ გაანადგუროს. იქ მომავალში ვინც იქნება, ვინ მოვალ, შვიდობიანად მოვიდეს და ხალხისთვის იყოს. არა თავიანთი ჯიბისთვის იყოს და არა თავიანთი ხალხისთვის იყოს. თბილისი როგორი გინდათ რომ იყოს? როგორ თბილისის უნდა ეგრე? ლამაზი, გაპრიელებული და შვიდობიანი. ეგეთი არა როგორ ეხლარი. მე სრული პასუხისგებლობით ვიძახი, რომ არჩევნები ჩატარდა არა ლეგიტიმურად. ანუ ხალხის ხმა იყო მოპარული. ილონ მასკი უკვე მარსზე მიფრინავს უკაცრავად და ჩვენ ქურდულ მენტალობაზე ვლაპარაკობთ. მე ეროვნებით აზერბაიჯანელებს აღსარებლობით მოსწრები, მაგრამ ეს ჩემი მიწაცხალია. მე ამ მენტალობაზე მენტალობით გავზრდილი ვარ და დავით აღმაშენებიდან დაძღებული, ყველა როგორც წამიკითხია, ვიცი და მე მინდა ქვეყნის კეთილდღეობა.